მე და კენტო მოვედით თქვენთან ლუნას მაგიურ კარტებთან ერთად აფირმაციით. აბა, ღრმად ჩაისუნთქეთ, ამოისუნთქეთ და კვირის ბოლომდე აირჩიეთ თქვენთვის შესაბამისი აფირმაცია. გნებავთ ნიჟარის მიხედვით, გნებავთ თქვენს ინტუიციას მიენდეთ. პირველი ვარიანტი და მეორე ვარიანტი. შეგიძლიათ დააპაუზოთ ვიდეო, შემდგომში გადაუღოთ სქრინი ამ აფირმაციას და დღეში რამდენჯერაც გაგიხარდებათ, კვირის ბოლომდე გაუშვით სამყაროში. მოიზიდეთ სწორედ ის ენერგია, რაც იქნება ამ მაგიური კარტების მიღმა. აბა, მზად ხართ? მაშინ დავიწყოთ. პირველი აფირმაცია თქვენთვის. მე ვპატიობ საკუთარ თავს ყველა შეცდომას და ვამაყობ საკუთარი მიღწევებით. პირველი ვარიანტის წარმომადგენლებო, დროა, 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 რომ წარსული მოიტოვო წარსულში და იამაყო საკუთარი მიღწევებით. შენ სულს, შენს ოცნებებს მიეცი უფლება და შენს თავს მიეცი უფლება, რომ იარო წინ. ნუ იყურები უკან. მეორე ვარიანტის წარმომადგენლებო, აბა ვნახოთ თქვენთვის აფირმაცია. სადაც მე ვარ, ყველგან სიყვარულია. თქვენ სიყვარული გებო, თქვენ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებო. ძალიან კარგი. კვირის ბოლომდე გააგზავნეთ სამყაროში ეს ენერგია, ეს აფირმაცია. გაეცით და მიიღეთ ბევრი-ბევრი სიყვარული. თქვენ ამას ნამდვილად იმსახურებთ. ყველა ადამიანი იმსახურებს ბედნიერებას და სიყვარულს. აბა თქვენ იცით, ჩემო კარგებო, მომავალ შეხვედრამდე..